დღეს გავაკეთეთ მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში რა ენერგიებში იქნებით, რა ნათელი და დადებითი ძალები დაგეხმარებიან, რამ შეიძლება ხელი შეგიშალოთ, თქვენ თვითონ როგორ იგრძნობთ თავს შინაგანად, გარედან რა ენერგიები შემოვა თქვენში ერთი კვირის განმავლობაში, სულიერი გზავნილი სამყაროსგან და რჩევები თქვენთვის. დაარჩით ვიდეოს ბოლომდე და გავიგოთ რა გელოდებათ მომდევნო ერთ კვირაში. არ დაგავსოთ ვიდეოს და ლაიქება ბალანსისთვის კომენტარებში სითბოს სიყვარულის დადებითი ენერგიების და ემოციების გაზიარება. მე დავიწყებ ახლა თქვენ შეგიძლიათ გადაახვიოთ ან მე დავაპაუზებ და ისე ამოვიღებ რომ ვიდეო ძალიან ხანგრძლივი არ გამოვიდეს. დავიწყოთ ესე იგი მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში აქტუალური თემები რა იქნება. ერთი კვირის განმავლობაში თქვენ ცდილობთ რომ მაქსიმალურად შეინარჩუნოთ სიმშვიდე, შეიძლება ცოტა უფრო სტაბილურ პერიოდში ცდილობდეთ რომ იყოს. შესაძლებელია რაღაცას მოლოდინიც გაქვთ და ვიღაცას ან რაღაცას ელოდებით მომდევნო ერთ კვირაში, შეიძლება რაღაცა შანს, რაღაცა სიტუაციას პირადულ ურთიერთობებთან დაკავშირებაც ან უბრალოდ შეიძლება საქმიან სამსახურებრივ სიტუაციაში გარკვეული მოლოდინები ჩანს, ცოტა მოწყენილობა ჩანს, მაგრამ თითქოს სიმშვიდით, ესე ვთქვათ, ესე განწყობილები ხართ და მაინც ნერვიული დაძაბულობები არ გიჩანთ. რა დადებითი ენერგია შეიძლება დაგეხმაროთ. მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში ვიტყოდი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცდილობთ რაღაცის მოლოდინში ხართ, შესაძლებელია ეს ამბავი, რასაც ელოდები, თქვენსკენ მოვიდეს. თქვენსკენ მოიჩქარის გარკვეული სახის სიახლე, გარკვეული სახის ახალი პოზიტიური ამბები, რაღაცის მოლოდინი რამეს თუ დაელელურდებით, შესაძლებელია თქვენამდე მოვიდეს. დადებით ენერგიებში ასევე ვიტყოდი, რომ შეიძლება თავადაც იყოს ძალიან გააქტიურდეთ რაღაცა პერიოდის მერე მოიკრიფოთ შინაგანი მზაობა, თქვენი შინაგანი კონცენტრაცია წარმართოთ და ფოკუსი რაღაც კონკრეტულ მიზანზე, კონკრეტულ საქმიანობაზე და წინ წახვიდეთ. შესაძლებელია ფიზიკური გადაადგილებაც გქონდეთ მომდევნო ერთ კვირის განმავლობაში, ის რაც პოზიტივს მოიტანს თქვენთან და დადებით ენერგიებს. ეხლა რაც შეეხება ცოტა უფრო პრობლემურ, ცოტა უფრო უარყოფით მომდევნო ერთ კვირის განმავლობაში რა შეიძლება იყოს. არ ჩავარდეთ მსხვერპლის როლში და მსხვერპლის მდგომარეობაში, ამას გირჩევთ. ანუ რისკია, რომ შეიძლება რაღაც მომენტში დანებდეთ და ფარხმალი დაყაროთ. აქ შეიძლება ცოტა ჩაკეტილები იყოთ, რაღაც მომენტში გაურბოდეთ გარკვეული რეალობის მიღებას და ზედმეტად ჩახვიდეთ პასიურობაში და არ გადავარდეთ. ან ცოტა რისკებია, რომ შეიძლება სულ ელოდებოდეთ, რომ აქეთ სხვის განაწამოვიდეს, აქეთ სამყარო უნდა დაგეხმაროთ, თქვენ თუ ხელი არ შეუწყეთ, ეს პოზიტიური ამბები მე აღარ მოდის თავისით, ამიტომ არ გადავარდეთ აპათიებში, არ ჩავარდეთ მსხვერპლის როლში, არ იფიქროთ, რომ თავისით რამე დალაგდება, გამოსწორდება, შეიძლება უბრალოდ დაიღალოთ ფიზიკურად და დასვენებაც მოგინდეთ, მაგრამ ახლა დასვენების დრო ამ კვირაში არ არის, ამიტომ ცოტა მეტი აქტიურობა უკეთესია, ვიდრე გაჩერებული მდგომარეობა. ყოყმანობები არ დაიწყოთ, სწრაფად მიიღეთ გადაწყვეტილებები მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში, იმიტომ რომ რაც მეტად იყოყმანებთ და რაღაცებს ვერ შეამჩნევთ, შეიძლება ამ დროს შესაძლებლობები გაუშვათ თქვენი ცხოვრებაში მომდევნო ერთ კვირაში. თქვენ შინაგან მდგომარეობას რაც შეეხება, ცოტა ისეთები ხართ გამომდევნო კვირაში მკაცრები, გაღიზიანებულები, გაბრაზებულები შეიძლება იყოთ, საკუთარ საზღვრებს რომ მტკიცეთ, იცავს თქვენს აზრს რომ პირდაპირ გამოხატავთ, შეიძლება ვიღაცებს ცოტა ცივიც მოეჩვენოთ, აქ თქვა თქვენს ცხოვრებაში, პირადულ ურთიერთობებში თუ საქმიან თემებში, რაღაცა ფოკუსირებული ხართ, რაციონალურები ხართ მაქსიმალურად და აქ არ გაქვთ დრო სენტიმენტებისთვის. აქ გადაწყვეტილებას ლებთ, რომ რაციონალურ საღი აზრით მიიღოთ, შინაგანად აქ უფრო ცივები, მკაცრები ხართ, შეიძლება საკუთარ თავის მიმართაც კი იყოთ ცოტა მეტად კრიტიკულები, ამიტომ ზედმეტად არ გადაიჭრეთ ამ ენერგიებში, რაციონალურობა, საღი აზრი კარგია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენი თავი დავსაჯოთ და სხვას დავსაჯოთ და უსამართლოდ მოვექცეთ ვინმეს. ობიექტურობა შეინარჩუნეთ, არ გადავარდეთ ზედმეტად სუბიექტურ აღქმებში. რაც შეეხება გარემოდან, რა ფაქტორები შეიძლება მოვიდეს. შესაძლებელია თქვენი შინაგანი სიცივე დაკავშირებული იყოს ზუსტად იმასთან, რომ ბევრი ბრძოლა მოგიწიოთ და ვიღაცის მხრიდან იყოს მანიპულაციების მცდელობები, ტყუილების მცდელობები, თქვენი შეცდომა შეყვანის მცდელობები და ამიტომაც ხართ ესე როგორც ხართ გაბრაზებულები. შეიძლება უბრალოდ კონკურენტულ გარემოში გიწევთ ყოფნა, ან მოტყერების გარემოში, ან თქვენი შურთ ირგვლივ, ან ვიღაცასთან გაქვთ სერიოზული აზრთა სხვადასხვაობა
მომდევნო კვირაში და ვერ გვარდებოდეთ და ეს რა სიტუაცია არც ისე სასიამოვნო არ არის და რეალურად თქვენ გრძნობთ, რომ აქ უფრო ბევრი დაფარულობა, ბევრი ტყუილი და ბევრი ეშმაკობა და ამიტომაც ხართ აი ესე მკაცრები. ვიტყოდი, რომ სიტუაციიდან გამომდინარე სწორიც არის. რაც შეეხება სულიერ გზავნილს, სულიერ გზავნილი პირველი მთავარანგელოზი რაფაელისგან ამოგიედათ, რჩევა არის ის, რომ დაარჩით პოზიტიურად, რაც არ უნდა რთული გამოწვევების წინაშე იყო და რაც არ უნდა ბევრი სირთულე შეკვდეთ მომდევნო კვირაში, მაინც პოზიტიურად იაზროვნეთ ყველა გამოწვევას, შეხედეთ დადებითი და დაინახეთ ყველაფერში გარკვეული დადებითი. შეგიძლიათ დახმარებად შესთხოვოთ მთავარანგელოზ რაფაელს და მაღალ ძალებს თუ ვთქვათ ქრისტიანულ ეგრეგორში იმყოფები და ქრისტიანულ სარწმუნოებას აღიარებთ უფალს თქვენს მფარველ ანგელოზს, რომ დაგიდგეთ გვერდში რთულ სიტუაციაში და არ მისცეთ უფლება ბოროტებას და მწუხარებას, რომ თქვენს გულში დაისადგუროს. ეს ერთი რჩევა სულიერი გზავნილი. სულიერ გზავნილში კიდევ ვიტყოდი, რომ მოძებნეთ თანამოაზრეები, ისინი ვინც თქვენს თან ახლოს არიან, მეგობრული წრე, ოჯახური გარემო, შეიტანეთ ჰარმონია, შეიტანეთ სიმშვიდე, სადაც მიყვალთ ყველგან ანათეთ და ასხივეთ პოზიტივი. რჩევას რაც შეეხება ის როგორ უნდა იმოქმედოთ საუკეთესოდ მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში, აქაც დაახლოებით მსგავსი ტიპის რჩევაა, რომ ფართო მასშტაბში შეხედეთ საკითხებს და არ ჩავწყვეთ ძალიან და არ დაწვრილმანდეთ. შესაძლებელია რაღაც მომენტში დისტანციაც კარგი იყოს და სიტუაციაში თავით კი არ შევარდეთ, არამედ ცოტა ზემოდან, ცოტა გარედან შეხედოთ სიტუაციას, უფრო მეტად ანალიზის უნარს მოგცემთ და უფრო მეტად მიხვდებით სად არის პრობლემა. ცოტა ზემოდან შეხედეთ სიტუაციებს. კარგი იქნება თუ საკუთარი სულის, ესე ვთქვათ, განკურნებაზე იმუშავებთ, თუ რაიმე ბლოკი გაქვთ მენტალური და ან ენერგეტიკული სხეულებრივად. აი, კარგი იქნება თუ სულიერებასაც დაუთმობთ ყურადღებას მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში, წმენდებს თუ ჩაიტარებთ, მთლად უკეთესი იქნება, თუნდაც სახლში რაიმე საკმეველი დაანთეთ, სანთელი დაანთეთ, არ არის აუცილებელი პროფესიონალური წმენდები, ისეთი რამე გააკეთეთ, რაც ჰარმონიასა და ბალანსში დაგაბრუნებთ, იმიტომ რომ კვირა ცოტა გამოწვევებით სავსეა და შეიძლება რაღაც მომენტში წონასწორობები დაგერღვეთ და ამის გამო უმჯობესია თუ გარკვეულწილად ის გააკეთეთ, რაც ჰარმონიას მოგიგებთ. ვიღაცისთვის შეიძლება მედიტაციაც იყოს ეს და თუ მედიტაციას აკეთებთ, შეგიძლიათ მედიტაციასაც მიმართოთ. მოკლედ გისურვებთ ბედნიერ, წარმატებულ კვირას, თქვენ სიმტკიცე გამოგეჩინოთ, არ დაგეკარგოთ შინაგანი რწმენა და პოზიტივი და არასდროს არ მიცეთ უფლება ნეგატივს თქვენს გულში დაისადგუროს. ბედნიერება და სიყვარული თქვენთან.